საქართველო ოცნების წევრი ოცნების გამგებლის წინააღმდეგ გარჩევნებამდე 4 თვით ადრე გურამ სურმანიძეს გაახსენდა, რომ მუნიციპალიტეტის მართველი გუნდი, რომელშიც თავადაც მოიაზრება, სამუშაოებს უხარისხოდ ასრულებს. რატომ გაუჩნდა ფუშრუკაულის თემის მაჟორიტარ დეპუტატს გამგეობის მიმართ პრეტენზია მხოლოდ ახლა, რატომ არ საუბრობდა საჯაროდ ხარვეზებზე, თუ ასეთი არსებობდა წლების განმავლობაში? სურმანიძის საარჩევნო დაწერილი ქულები თუ პასუხისმგებლობა ამომრჩევლების წინაშე? დიანა თურმანიძე კი ამბობთ. განხეთქილება მართველ გუნდში თუ დაპირისპირება გამგებელთან? ხოლო საკრებულოს წევრი გამგეობას უმოქმედობაში საჯაროდ სდებს ბრას, შესრულებულ სამუშაოებს კი უწუნებს. გზასთან დაკავშირებით ბევრი რაღაც არის დარღვეული, გრუნტი არ არის გამაგრებული. რა შეეხება თქვენ თვითონ ნახეთ, რომ დაბზარულია გზა, წყალია, სანიაღვრი არხი არა გაკეთებული. გურამ სურმანიძე სოფელ ვერნებში ბაგაბაღის უხარისხო მშენებლობაშიც ხულოს გამგეობას ადანაშაულებს. საკრებულოს წევრი ამტკიცებს, რომ რეაბილიტირებულ შენობაში ბევრი ხარვეზია დაფიქსირებული. გარდა ამისა, სურმანიძე გამგეობას 3 წლის წინ გაცემულ დაპირებას ახსენებს და სოფელში ამბულატორიის აუცილებლობაზე საუბრობს. მე თხოვ რაიონის მუნიციპალიტეტის გამგებელს, უახლოეს დღეებში გამცეს პასუხი და გამოყოს ვერნების ბაგაბაღისთვის მინიმუმ 150,000 ლარი სრული რემონტისთვის. მოსახლეობას სრული სამედიცინო მომსახურება ვერ უტარდება, იმიტომ რომ როგორც გარეთ წვიმს, ისე წვიმს შიგნით. აი, მითხრეს უახლოეს დღეებში დაიწყება რემონტი. ეს 3 წელია გრძელდება უახლოეს დღეებში. სოფელ ფუშრუკაულში გზის საფარი გასულწეს საგზაო დეპარტამენტის და სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში მოწესრიგდა. საავტომობილო გზებისა და სამელიორაციო სისტემის მართვის დეპარტამენტის წარმომადგენელი ხულოში რაულ ბულქვაძე ბრალდებებს ხოლო წინასაარჩევნო კამპანიათ აფასებს. აღნიშნულ ბრალდებასთან დაკავშირებით შემიძლია გიპასუხოთ, რომ ამას აქვს უფრო, ეს არის უფრო პოლიტიკური, ამ ბრალდებებს აქვს პოლიტიკური შეფერილობა. მე რამდენადაც ვიცი უკვე პოლიტიკურ საკითხებში განსხვავებულ, ასე ვთქვათ, მოსაზრებებს აფიქსირებს ბატონი გურამი, ამიტომ ეს უბრალოდ არის პოლიტიკური ქულების დაგროვება წინასაარჩევნო. გამგეობაში განმარტავენ, რომ ფუშრუკაულში ამბულატორიის პროექტი მზადდება და უახლოეს მომავალში ტენდერის გამოცხადება, რაც შეეხება ვერნების ბაგაბაღის ნაგებობაზე აღმოჩენილ ხარვეზებს. გამგეობამ გამოსასწორებლად მშენებარე კომპანიას უკვე მიმართა. ხელშეკრულებაში გათვალისწინებული არის 3-წლიანი სამუშაოების საგარანტიო ვადა. ჩვენ გაუკეთეთ წერილი მეწარმეს, რათა გამოვლენილი დეფექტი 15 დღის განმავლობაში გამოასწოროს. ამბულატორია, მე როგორც ვიცი, შარშან გადმოვიდა მუნიციპალიტეტის ბალანსზე და საპროექტო ხარჯთა აღრიცხვა მზადდება, თუ გამზადებული არის, და შემდეგ ალბათ სამუშაოებზე გამოცხადდება შესაბამისი ტენდერი. როდის დაიწყება დეპუტატის მიერ დასახლებული ხარვეზების გამოსწორება ხულოს მუნიციპალიტეტში, ჯერჯერობით უცნობია.